ჰაუ, როგორც სანტა კლაუსი იყოდა. მაგრამ მე ხო სანტა კლაუსი არა ვარ, მე ვარ შონზო, ეს არის გადაცემა გურმანის ეკალი და ყველას მოგესალმებით ქართულად. გაუმარჯოს. ახალი წელი მაინც ასოცირდება ჩემშიც და ალბათ თითოეულ თქვენთაგანშიც სახში მომზადებულ კერძებთან, ამიტომ დღეს ესე უცნაურად გადავწყვიტე, რომ ეს ახალი წლის ციკლი გავაგრძელო, ახალი წლები გავიგრძელო და გამოვედი ქალაქში იმისათვის, რომ პროდუქტები მოვიმარაგო და სახში მომზადებული კერძები მივირთო. რესპუბლიკური საავადმყოფოს გადმოღმა მდებარეობს აი ეს უზურპასესი აგრომარკეტი, რომელსაც ასევე ქვია ხაშის სახლის აგრომარკეტი. ეხა მაგარ საოცრებას განახეთ, დახეთ საოცრებას, აქაც ხომ მე ვარ, იქაც მე ვარ. აქაც მე ვარ, იქაც მე ვარ, და ვყოთ რომ ესე იგი ხაშის სახლის ეგიდით ახსენ ბევრ რესტორანში ვარ ნამყოფი და შესაბამისად მოლოდინი მაქვს, რომ რაღაცა განსაკუთრებული უნდა იყოს ამ აგრომარკეტში. შეხედეთ ეს კლასიკურად გამარჯობა გილოცავთ რაოს და ეს საერთ ჩაციკციკებული ბოსტნეული წნილეულობა, ეს ალბათ ის სახელგანთქმული ომედრის მჟავია. წნელიც მოვისულვილე ამ ახალ წელს, კიტრი პამიდორიც რა თქმა უნდა იყოს უფრაზე. აი ეს ჩვენი ძმა აუცილებლად უნდა წავიდეს ახეთ საოცრებას. რა ხდება რესპუბლიკაში? ამის ხათრით ძალიან ბევრი ჩემი მეგობარი წავიდა ხაშის სახლში არაერთში თან დასაგემოვნებლად. აქედან უკვე იწყება სახელგანთქმული ხაშის სახლის ხაში. მას მოყვება ყაურმა, ასევე ხაშის სახლის. ამ ყაურმაზე მითხრეს აი ღორის დაკვლაზე ქელეხში რო ხარო ნამყოფიო და იქ რო პირდაპირო ეს ცოცხლად ჰაპ რო ყაურმა კეთდებაო, ერთ-ერთი შეაო და კუპატი მეგრული ჭამე ამ ახალ წელს. აკაურობას ესე ცუნცულით ჩაული, იმიტომ რომ салаტები უკვე მერე შემოვალ ხოლმე салаტებისთვის. და მივადექით აი ყველაზე მაგრა რაც მიყვარს მე. ეს არის ლაბა. ლაბა. ანუ იგივე ხალდაცი. ხო გახსოვთ წინა გადაცემაში გთხოვდით ნამდვილი სახელი რა ქვია მეთქი? ჩემი სახელი რო დავარქვი, ისიც ხო გახსოვთ? მე ხა ვერ ვიხსენებ, მაგრამ რაღაცა მისკვიზანია კიდევ ვარქვი, აი გამახსენე. მაგრამ სინამდვილეში ქართულად თავას ქვია ლაბა. ლაბა. ლაბა ჩავდოთ ერთი გემრიელი ნაჭერი. ბიჭოს, რე მიხდება ნახე. აი. ა. ლაბა. შემდეგ თიმთიმა ლაბას აუცილებლად მუჟუჟი. კაი ნაჭრები არჩი, დიგრო. კაი ნაჭრები არჩი. ა? ეხედე. აჰა. რძის ნაწარმი. არაჟანი ხაჭო, ნადუღი, ყველი იმერული, ყველი გუდა, ალვანის გუდა. მიყვარს მე. აქეთ ქართული ყველი, ქართულს რო ვეძახით და სომხური ლორიც ქონიათ. მაწონი რა მაგარია. ვის ახსოვს ახალ წელს მაწონი? მე გამახსენდა. აბა, ნახოთ. ოდი ვნახოთ მაწონი, ვინ შეჭამა მაწონი, ვიოლ ნახე მაწონი, შონზომ ჭამა მაწონი. ასაწონი მაწონი. გუდის ყველი, ეს მომეცით. შეიკა ჩალაღაჯი, ბეჭი, როსტა სამწვადე, ანტრიკოტი, ბასთურმა, აქეთ გატარებული ხორცი, რომელიც დღეს თბილისელებს ძალიან მოს მონატრებიათ და ნახეთ რა ცოტაა დარჩენილი საღამოს ჟამს, საღამოს ბაზარია და საქონლის არტალა, საქონლის ანტრიკოტი, ჩალაღაჯი, კერდი, ამისი ის მიყვარს სოუზი რაღაც თამაშნი, სახლური, შინაურული, საქონლის ბარკალი და ისიც საქონლის უკი ალბათ ხო იქით როდეს.
ესე იგი თემა არა, მარა ეს ზევით ნახეთ რა დევს. ღმერთმანი. ღმერთმანი რა მაგარი რაღაცა დევს. ეს არის საკვეღნო ცნობილი ლორი. შებოლილი. ნახეთ, ნახეთ როგორ გამოიყურება. ამის ხასიათზე ცვალ ახლა. აქ ღორისთავები გამოგჩენია და გულღვიძლი. ეს მაწონით ჩამიდეთ. ოპა. ქათმები კარალეთიდან. შვენიერი საქონლის გულღვიძლის ძალიან მიყვარს. ისეთ გემრიელ ძოვას ვაპირებ, რომ ხილზე საერთოდ არ მეფიქრებ. ამიტომ პანორამა ხილს აი ესეთ ლამაზ რაღაცეებს. ბახჩეული აგერ შენ ხარ ჩემი ბატონი. ვანილები, სალათი, ხახვი, კამა, კინძი, ოხრახუში, კიტრი, აჰა, პომიდორი და ქვევითაც ხახვები, კარტოფილი, ნიორი. ანუ აქ ქვევით ის არის რა. ერთ ჩაკუზვაზე რო ბორშის მასალას აკრებ, ესეთი ქვედა მხარეა. სულ გამოვიდა 42 ლარი და 10 ფეთქი. აუ უნჯდი. თან რა ხარის ხის ხო ნახეთ ყველა. ხახეზია. ანუ დამალული კი არ არის და ქოვიდა კი არ არის. აგერ დევს. ხედავ შენ თუ რომელიც მოგწონს, მოკიდე ხელი, ჩაიდე ჯიბეში, კი არა და პარკში გადაიხადე წახვედი. და 42 ლარი. მოდით აქ. ხაში სახლის აგრომარკეტში. მისა მისამართი რაც სიმსახსაწერია იგივეა ხო? ოთარ ჭილაძის, ოთარ ჭილაძის 166 166. წავედი. მაშასე აი ესე ორიგინალურად გადავწყვიტე დღეს მივირთვა ხაში სახლის აგრომარკეტში შეძენილი გემრიელობები. ზედმეტად არ შევაწუხე ჩემი ოჯახის წევრები, იმიტომ რომ ისედაც ახალი წლების განმავლობაში ხშირად წუხდებოდნენ. აქედან გამომდინარე ეს ყველაფერი, რასაც თქვენ ხედავთ, რაც არ უნდა უცნაურად ჟღერდეს და წარმოუდგენლად თქვენთვის, მოვამზადე მე. და ესე ორიგინალური წინა საახალწლო აღარ ქვია, მერე საახალწლოს უფრო გავშალე. საქმე. აურმა შევაცხელე. მიწებ. აგრომარკეტი. დაიმახსოვრეთ ეს სახელი. ეს იყო მისაყოლებელი, იმიტომ რომ შნავსი მივირთვი. ამა შეხედეთ, როგორი სუფრის გაწყობა შემძლებია. ეს არის ჩვენი გემრიელი ყაურმა. ეს ხაშის სახლის შვენება და სავიზიტო ბარათი. პომიდორი დაჭრილი უჟუჟი, ადულად რომ მიირთვას ადამიანმა. აქვე ლაბა, ჩემებურად მისკვიზანიაგი, მე დავარქვი და ჩემ კოპირაითს ვაგრძელებ და ვაანონსებ. ეს აგერ ნამდვილად უჟუჟი დაუჭრელი, ეს ლორი შებოლილი და მოხარშული მერე ჩემს მიერ. ყველი გუდა ის მაწონი, რომელიც ბოლოს მინდა რომ დავაყოლო და მოვსინჯო, როგორი იქნება ამ გემრიელი ხორცების შემდეგ მაწონის დაყოლება, წესით ულიგო არ უნდა იყოს. იმპოსიბილე, მულტო ბენე. ასე იტყოდნენ იტალიელი ტურისტები, რომლებიც ამას გასინჯავენ. ო, ასეს დას, ასეს გუდ, ო, ია, ია, ასე იტყვიან გერმანელი ტურისტები. რაც შეგვეხება ჩვენ ქართველებს, ჩვენ ვიტყვით შეკაცო, აბანა. ესეთი გემრიელი კერძები, როგორც არის ყაურმა, როგორც არის ხაში, ნახეთ თქვენს გადაღებულ ვიდეოში, იქ რო ვიყავით. ტრანსპორტაბელური გახდა რა. ხო, ვერ წარმოგვედგინა რომ ხაში საჭმელად გვინდა წასვლა და უცებ თუნ დაგვარტყა თავში და აგერ არ არის, მოვიტანთ, გავაცხელებთ იქნება. ეხლა ეს წარმოგვედგინა კი არა, ეს რეალობაა.
ზუსტად გამოვიცნობ ხოლმე კონკრეტულ მომენტში რომელი საკვები მესიამოვნება. ეხ ამაყივარ იმით რომ იქ ხო ვებერთელ არჩევანი იყო და ნახეთ ამ აირნაირებს რაც გინდო და სულო და გულო იმის წამოღება შეგეძლო და ყიდვა და ირთმევა. აი ეს მესიამოვნა. ეს მეგონებოდა, მეგონა რომ მესიამოვნებოდა იქ რომ ვიდექი და ვარჩევდი და არ შემწდარ ვარ. რომელიც ხარი მოიწონა ნეტა ზემო ალვანის თუ ცოტა აგეთქვევით კახეთისკენ თუშის თუში ცხრის ყველია თუ კახელის მაგრამ ჯერ ხვეწავ ჩემ გურმანულ მონაცემს არ ვიცი თავარი რო გემრიელია მოგეხსენებათ ყაურმას აქ ერთი უნიკალური თვისება ოდნავ რო შეგრილდება ის უკვე ნაკლებად მირთმევადი კერძების კატეგორიაში გადადის ამიტომ ყაურმის ლუკმა ამ ეტაპზე ბოლო ისე ამას ხომ მოასულთავებთ ახლა ალაპარაკი გინდათ იცი თამამად შემიძლია ვთქვათ რომ ხაშის სახლის ბრენდია აი ეს პომიდორ ბატონი. ამის დეგუსტაციას ჩავატარებ. ვინც პირველად დაინახეთ, გეტყვით, ეს გახლავთ გათლილი პომიდორის მჟავე. გ პ ჟ. გეპეჟე. აი ხაზეაძე ვარ. დილიდან ვიყავ მშიერი და სპეციალურად ხო ვიცოდი რომ ესეთ კაი ადგილას უნდა მოუხოდრილიყავი ჩემთვის საგემრიელი რაღაცები შემერჩია მოვითმინე დილით კარაქიანი და პურის კარაქიანი პურის და ჩაის მეტი არაფერი არ ჭამე და ეხა მოვედი და გეპეჟეს ეახლები I believe I can fly. საოცრება. ეხა მივხვდი როდის დაწერა არქელი თავისი უკვდავი ჰიტი I believe I can fly. აი ეს რო გასინჯა, ეგრევე პირველივე სიტყვები, რაც მე ვთქვი ზუსტად იგივე გამეორა იმანაც. მე მჯერა რომ გავფრინდები. მე მჯერა რომ ფრენა ვიცი. მეც მჯერა. გადავედი ერში მივიტანე დაჭრილ უჟურს. აი ესეც გადაფიქრებული, ნაფიქრალი გადაწყვეტილება. აი რა რა ვინატრე. ნეტა ამას რომ ვაგემოვნებ მეთქი სადაც პატარა ნიურის პატარა ციკვი შემხდეს მეთქი და ეგრევე შემხდა. ორი არ გამისინჯავს. მუჟის დაუჭერელ არ გამისინჯავს. ლაბა არ გამისინჯავს მის კვიზანია კი. უკვე ისეთ кай ხასიათზე ვარ უწერათიანს. გადავედი ლაბაზე. ხუცმაცი მოუწვე. თავარი ატრიბუტი. დოგვი. ახლოს მოიწევი და დამაკვირდით. ხვირი თუ გამებერა და გამიწის და თვალებიდან ესე ორი ცალი რაღაცა წამოვიდა ნაკადულები ესე იგი кай ლამბო ისაა кай დოგვია ვინად გითხრათ ატო? ქართული არ არის. ფრანგულია. რა იცი ამ ფრანგებმა? სიცხარე. არა.
ლაბას უხდება ახლა ბისკვიზანი აქვს უხდება. მაგრამ ნუ აი მე როგორი ეფექტიც მინდა და მიმეღო რომ გურმანის აკალის მაყურებლებო მე თქვენ ყველანი მიყვარხართ და ლუჯი ორი თალიც ნამდვილი ეგ ვერ მივიღეთ. არა ისე მართლა მიყვარხართ რა პრობლემაა. უიმისოდაც უცრებლოდაც. ლაბა ფრანგული მდოგვით რომელსაც სახში აღარ გავაჭაჭანებ. იმიტომ რომ ფრანგული დოგვი ფრანგულ რაღაცებს უნდა უქნა. ქართულ ლაბას ბისკვიზანი აქვს. ხალადეც ქართული დოგვი უხდება. დაანონსებული მატრონის დაყოლებამდე ანგარიში უნდა ჩამობაროს ლორმა. კაუმაზე. ამას ხო ჭადი. გული დამწყდება ახლა რომ გავსინჯემ ჭადის გარეშე. მართლები ხარ თქვენ. ჩამოქნილი, ჩამოძერწილი არომატი. ესე ლერწამივით, ხო? და ერთი პატარა მგვარი და შუაზე გადატეხილი მჭადი და ყველა ფრითავსებს, ანუ აი ჩანჩქერი რომ მოდის და აქაც რომ მეორე სიძლია ქარით ახლა ყველაფერი უერთდება ერთმანეთს ეგრე. არ შედგა სიყვარული ვიჩინისა და მჭადისა. იმენა რომეო და ჯულიეტა. ლორი და მჭადი. და ლობიო არის ვენეცია. მოქმედების ადგილი. Всё. ამოვიდა ტიტრები. ყველაცემის რეჟისორი, ყველაცემის მონტაჟი, ხმის ოპერატორი, ყველაცემის წამყვანი. ისა პოსტივი გურმანის აკალი C იმაში ჩასმული მგვალში 2019 წელი. La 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 la